პროექტები, რომლებიც განხორციელების პროცესშია, სამწუხაროდ რამოდენიმე ბაღის მშენებლობასთან დაკავშირებით არის გარკვეული შეფერხებები და პრობლემები, რისთვისაც მოსახლეობას მინდა ბუდიში მოუხადო ამის გამო, თუმცა ჩვენ დავიგეგმეთ ისე, რომ მუდმივ მონიტორინგზე გვექნება ეს საკითხი და მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ყველა კონტრაქტორი, კომპანია, სამშენებლო კომპანია გავაფრთხილო იმასთან დაკავშირებით, რომ მიდგომა იქნება ძალიან მკაცრი ვადებთან დაკავშირებითაც, ხარისხთან დაკავშირებითაც და მუდმივად განხორციელდება ინფრასტრუქტურის სამინისტროს მიერ კონტროლი ამ ობიექტების. ერთ-ერთ ბაღში მათ შორის ჩვენ ვიყავით ისე, რომ არ გაგვიფრთხილებია, რომ იქ ვაპირებდით ჩასვლას და ესეთ ინსპექტირებას განვახორციელებთ მუდმივ რეჟიმში. პრიორიტეტი იქნება სპორტული ინფრასტრუქტურის განვითარება და ასევე არსებულ საფეხბურთო ცენტრალურ მოედანსაც მოვინახულებთ, სადაც გვაქვს ასევე გარკვეული პრობლემები და ამ პრობლემების მოგვარების გზებსაც დავსახავთ.